მე ახლა ზუსტად იმ ადგილას ვიმყოფები, სადაც გუშინ გვიან ღამის სასტიკი მკვლელობა მოხდა. მოკლულია 12 ქათამი. ეს კი მათი საცხოვრებელი საქათმე გახლდათ. როგორც ფრინველების მეპატრონემ ჩვენთან საუბრისას განაცხადა, დილით საქათმის კარები გაღებული დახვდა, ხოლო მის ირგვლივ 4 თავწაცლილი ფრინველის გვამი იპოვა. დილით ჩვეულებრივად ქათმების კარის გასაღებად მოვედი, მაგრამ საქათმის კარი ღია დახვდა. შიგ კი 4 თავწაცლილი ქათამი ვიპოვე. უცებ პოლიციას დავურეკე. პოლიცია ახლა კიდევ დაკარგულ 8 ქათამს ეძებს. რა ვქნა შილო, იპოვეთ მალე დამნაშავე და ვიტანჯე ქალი. საქმე განზრახ მკვლელობის მუხლით არის აღძრული და პოლიციამ უკვე დააკავა მკვლელობაში ეჭმიტანილი. წარსულში კვერცხის ქურდობისთვის ნასამართლები მეზობლის ძაღლი გორია, თუმცა ის დანაშაულს არ აღიარებს. ჩვენ ასევე შევეცადეთ გავსაუბრებოდით გორიას მეპატრონეს, თუმცა მან კამერების წინ საუბარი არ მოისურვა. შეიძლება რამე კომენტარი გააკეთა და აღნიშნულთან დაკავშირები. მე მქონდა საუკეთესო მეზობლობა. ჭირშიც და ხინშიც ერთმანეთს ვედექით გვერდში. ეს ამბავი რომ გავიგე თავზარი და მეცა. ვუსამძიმრე გარდაცვლილების ოჯახს და მეპატრონეს. თქვენ ამ საქათმის გვერდითა საძროხეში ცხოვრობთ. რამე ხმაური ხომ არ გაგიგიათ გუშინ ღამით? მო ახლა მე ძალიან ღრმა ძილი ვიცი და არაფერი გამიგია, მართალი გითხრათ, ამდილით გავიგე და გაშტერებულ გავგნებული გახლა ვარ. მო ბრალის დამტკიცების შემთხვევაში გორიას სიკვდილი დასჯა ან სამუდამო პატიმრობა ემუქრება.